ერთ-ერთი სპექტაკლი კაბა თამარ ბართაიას-პიესის მიხედვით ინგლისურად დადგმული და ქართველი მსახიობი თამარ ბზიარა თამაშობდა მიიღო 4 ვარსკვლავი ედინბურგში წარმატებით ეს ხილარის დადგმული სპექტაკლი იყო ასევე რა თქმა უნდა საჩუქრად აი მაშინ მთელი თვე ხილარი მოგვიარა თელ ჩვენ თეატრს რომელიც ვიყავით სამი სპექტაკლი წასული როგორც პატარა აი თავის საკუთარ შვილებს მეგობრებს დებს მებს ვერ წარმოიდგენ ეს არის რაღაცა ახლა მე გეკითხებით ეს უფრო ქართველია ეს ბრიტანელი უფრო სწორედ ჩემი მეგობარი არ არის ქართველი ქართველობაზე არის სუფარამია აი ამიტომ მუსიკა სულიერად ამაღლებული ადამიანია რა თქმა უნდა ხო და აი მისე მინდა ილია ჭავჭავაძე ძლებს დაუბრუნდა ეს შოკური თერაპია რომელიც მან დაწერა შოკური თერაპია იყო აი მართლმადიდებელ ეკლესიას აქვს ასეთი ინსტიტუტი დამდაბლება ანუ შოკური თერაპია იცით თუ შეამჩნიეს რომ მოწმული ფანატიკურად არის განწყობილი ან იცით აი რაღაცა შეპყრობილია ესე იგი ამდაბლებენ შეიძლება გალანძღოს მოძღვარმა და აი ამ შოკმა გამოიყვანოს ესე იგი ანთავისუფლებს ფანატიზმისგან და ჩვენ ქართველებს აი ეს უბედურება ჭირს გაფეტიშება იცით აი ხელში აყვანა და ტარება და ვიღაცების სახელების ზახილი სადგინახია ხალხო რომ ამერიკაში იძახოდნენ ბარაკ ბარაკან და ინგლისში არ ვინახა გინახავ და ეს აი ეს უბედურება ჩვენ ჭირს ესე იგი რატო ვერ გავიგე აი რა არის არ ვიცი რაღაც რა ვიცი ნატუკა რა არის და არის ეს აი რა არის და რაღაც ატავიზმია ესეთი რაღაც სულ გვინდა რომ ვიყოთ რაღაც ერთი სახელის მაძახებლები საერთოდ ჭირს ეს უბედურება რომ რატომღაც ამის ამაზე ლაპარაკი ტაბუდადებულია როგორ შეიძლება ბოლო 20 წელიწადია რატო უნდა ყველა ჩვენ მართლს რომ საქართველოსთან იწებოდეს სოფლიოს დიდი კატაკლიზმები გაბას ჩვენ დავანგრიეთ მაინც და მაინც საბჭოთა კავშირი რა თქმა უნდა ეროვნული მოძრაობა უდიდესი მოვლენა იყო მაგრამ საქართველოს არ იყო მარტო ამაში ყოველთვის ნუ ვიძახეთ ჩვენ ვართ ავანგარდი ჩვენ მოვახერხეთ ეს ეხლა ჩვენ მოვახერხებთ იმას რუსები მოვახვედრეთ იზოლაციაში იზოლაციაში მოახვედრეთ არა რომ მოუჭირეს ზამთარში ონგლის არის სასამხეთის დამოუკიდებლობის დღე იცი არ ვიცი რატომ მეკითხები? აა აზერბაიჯანის? არ ვიცი. 27-ში არის მაის სასომხეთის და 28-ში არის აზერბაიჯანის. და რატო ეს მიწყობდა? რატო ეს მიშლებოდა ეს საბჭოთა კავშირი ისეთ? ხო, რატო არ შეწარმოგდგენი ამის? ესე იგი, რა არის ეს გამორჩეულობის გაუთავებლად ყველა ერს? ეხლა როგორ გავაკეთოთ ის რა ქვია სხვა დიდი მოღვაწეები რითი იყვნენ ნაკლები ჩვენ მოღვაწეებს? აი გადავხედოთ ჩვენ ისტორიაზე პასუხს ვნახავთ და დღევანდელობაში ვნახავთ პასუხს. აი დღეს მაგალითად ჩვენbets წვეთს გაზის და ნავთობის მაფია. საქართველოს ბეზა ჩვენ თავს რაც დამწყნარია უბედურება. ეს არის გაზის და ნავთობის მაფიის ბრალი. ჩვენ არავინ არ ვართ. ჩვენ ვართ დერეფანი კარიდორი ბჭყალებში. სადაც უბერავს ხან ამერიკული სკვაზნიაკი ბჭყალებში და ხან რუსული სკვაზნიაკი ბჭყალებში. ესე იგი, ერთ დღეს თუ გაწყდება ქართველიერი არც ამერიკელებს ადარდებს და არც რუსებს. იმათ ადარდებს ტერიტორია, იმიტომ რომ რაღაც პერიოდში ამერიკა და ევროპა ცოტა დაცილებულები იყვნენ ერთმანეთისგან რაღაცა ვერ იყვნენ ასე ვთქვათ და როდესაც რუსებმა გადაუკეტეს გაზი ევროპელებს, აი მაშინ მიხვდნენ მის თანაც ხონდათ საქმე. იქა ძალიან კარგად იყო. დააუკავშირდნენ, არა. არავის არ ეშინა. იცითა, იციან ერთია, მაგრამ როდესაც თავის კანზე იმას იზავენ, რა ქვია, იგზნობენ, როცა შეცივდებათ იმას შვილებს ევროპაში და ცხელი წყალი რა იქნება, მაშინ მიხვდებენ და აი მაშინ დაიწყოს ალტერნატიული გზების ძებნა. აფრიკიდან გაყავთ ახლა საფრანგეთში ეს გასადენი ჩვენ ნაბუკოს პროექტი და თეთრი ნაკადის პროექტი. აი ჩვენ ვართ ზუსტად სახელმწიფოების ინტერესების სფეროში, ხან ამერიკა გაულაწუნებს რუსეთს ჩვენს ჩვენი საშუალებით ხან პირიქით ხდება და ჩვენ ხვდები ჩუაში. რატომ ხდება? როგორ გონია? იმიტომ ხდება, რომ უნდა რომ აი ეს ინტერესების სფერო ეს გასასვლელი დერეფანი საქართველოს მათ ჩაიგდო ხელში. ხო, მაგრამ ეს ხომ არ არის თქვათ სუსტი სახელმწიფოს ბრალი? რა თქმა უნდა, ეს ჩვენი უბედურების ბრალი, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ძალიან ცოტა და ვართ გეოპოლიტიკურ ისეთ აი რომ წახვიდეთ ევროპიდან აზიაში, საქართველოს უნდა გაეროთ და პირიქით არის. ხო, მაგრამ აი მაგალითად ახლა თეთინა ამყოფია ჩემთან სახლში.
როდესაც შევედით ამ დინაში, საკმაოდ დიდი დინაა ძველ უბანში და არის როგორ უცხო და ნატავაჩნაძე და نيكოლა შენგელა ხო და არის შემოსასვლელი ერთი საძინებელი ერთი ოთახი კიდე ერთი საძინებელი შუაში არის ერთი ოთახი ერთი პატარა ოთახი შუშაბანძი და იქით საძინებელი სამზარეულო და საძინებელი ანუ ესე შუაში არის აი მეორადი განათება რომ არის ხომ ძველ სახლებში შუშაბანდიდან არ თანჯარა არა აქ არის ესეთ გამავალი ოთახი როგორც ძველ სახლებშია ყველგან დიდი ძალიან ბევრი კარია და როდესაც შევედით ცარიელი იყო რა თქმა უნდა ეს ბინა და დავიწყეთ ფიქრი რა ფუნქცია ქონდეს რომელ ოთახს მყუდრო ოთახებს ყველას დაერქვა თავისი სახელი ანუ ტელევიზორის ოთახი საძინებელი სამზარეულო კაბინეტი ასე შემდეგ შუაში არის ოთახი რომელსაც ფუნქცია არ გააჩნია და რა უნდა გეკეთებინა იქ და დავდეთ მაგი და დავდგით და 1000-ში ერთხელ დაბადების დღეები როცა არის არა ხო დაბადების დღეები როცა არის აი აქ შლით სუფრას და დაბადების დღეს აღნიშნავთ მაგრამ ოთახს არანაირი სხვა ფუნქცია არ აქვს მაგრამ იმ სხვა ოთახში რომ მოხდე ანუ იმისთვის რომ გახვიდე სამზარეულოში დაუკეთე აი ხო ცოტა ეს ჩემი სასადილო ოთახის იმაზე ვარ ანუ რასაც მაგრამ ხო შეიძლება ვთქვათ აი სულ ფიქრობ ამაზე აი მარტივი მაგალითია და პრიმიტიული შეიძლება მაგრამ აი ცოტა ხანი რომ დავხურო ვთქვათ და ერთი რომ გავხსნა აი ანუ ესე იგი ამ ოთახს აქვს პრობლემა იმიტომ რომ არა აქვს თავისი ფანჯარა, არა აქვს ის, არა აქვს ეს, თვითონ ოთახს აქვს შექმნილი პრობლემები. ყოველთვის მახსენდება ჰამლეტის სცენა. ცოტა რო იყოს მყუდრო ოთახი, რაღაცა სხვა, ანუ თავის ფუნქციას შეიძენს. არა აქვს ფუნქცია. როცა გიჟათვლიან ჰამლეტს და რომ მიდის როზენკრანცი და გილდესტერნი, ის პირველი რასაც ეუბნება, აი დაუკარი ფლეიტაზე ერთ-ერთ თავის მეგობარს ეუბნება. დაუკარი ეუბნება, არ ვიცი და ყრა. ხო და შენ ფლეიტა ნუ გუნი ვარ. ჩვენზე დაკვრა არ შეიძლებაო. აი ჩვენი ხელისუფლება ვერ ხვდება რომ ჩვენზე დაკვრა არ შეიძლება. შენ თუ უცხოს დაანახებ, აი ხლა მინდა ერთი რამ გითხრათ, აი მე აქ ხო კერ დავიწყებ ამის საკითხს, მაგრამ არის ასეთი ინგლისელი კაცი რომელიც ლევან ხეთაგურმა, ჩვენმა მეგობარმა, თეატრსობდნენ ჩამოიყვანა თავის დროზე ეს ძროგორი ადამიანია რომელიც დადის აქეთ იქით ასწავლის მენეჯმენტს ესე იგი ეს არის ადამიანი რომელსაც თვითონ არც რეჟისორი არც არაფერი არ არის უბრალოდ მენეჯმენტს ასწავლის იქაც ამაზე საკმაოდ კარფულს აკეთებს და ეხლა ის მოიწვიეს ამ ახალ ღონისძიებაზე რომელიც უნდა დაეჯახოს ამ საჩუქარს რომელიც არ იქნება ახლა მე მეკითხე და მოვიდა ეს კაცი ჩემთან და მეუბნება რომ შენ მეუბნები ვერა მე ამასში ვერ შევალ აი ამ ალიანსში ვერ შევალ როჯერ და ახლა შენ ესე მომება რა ვენახლება უკვე მაგიდაზე ფულია ადეკი და გამოიყენე მე მეუბნები არა მე ასეთ ფულს რომელიც სხვისგან წარწმეულია ვთქვა იმიტომ რომ ახლა მე მაგალითად მგონია რომ აი ყველაფერი არის ხო გადანაწილება არჩევანი აი როდესაც სამეფო უბნის თეატრს უჭირს ახლა ისე ვიქნებდი ვარ როდესაც კინომსახიობთა თეატრს არაფერი არ აქვს გარდა ხელფასების რო დავარგოთ მეტი არაფერი როდესაც ვიღაცას ვიღაცა არ შეიძლება